არ მოეწონათ ჩემი ძუძუები და ჩავიცვი ისევ, რა ვქნა. ვიღაცას ჩემი შარავანები არ მოეწონა. ბიჭო, ყველას გონებაზე რო ვიარო და ყველას აზრზე რო ვიარო, მე ხომ ცოდო ვიქნები, არა? მოდი, დაგპატიჟებთ ყველას გეპატიჟებით თამარის ლაივში. ყველა. ლა. მეგობრებო, გადავხედე რა ხდება სახელმწიფოში, რა ცვლილებებია, რა კანონებია, რა ხდება, როგორ ზრუნავს ჩვენი მთავრობა ჩვენზე. მას მერე რაც 10-ჯერ მოვხსოვე და 10-ჯერ დავარღვიე ჩემი ახალი დიზაინი, მანტოს დიზაინი, დავიღალე და მერე ვთქვი, რომ მოდი ახლა შევხედავ Facebook-ში რა ხდება თქო. გადავხედე თუ რა კომენტარები დაუწერეს ჩემს დღევანდელ ვიდეოს, სადაც ძუძუები მიჩანს, ეს პატარა ძუძუები რო მიჩანს. მეგობრებო, ვინც არ იცით ჩემი ძუძუების შესახებ, გადახედეთ ჩემს წინა ვიდეოებს და მიხვდებით, რატომ ვაჩენ ძუძუებს ესე ექსპრონტად, უბრალოდ დემონსტრაციულად. მოგესალმებით. მოკლედ, შეიძლება მართლაც ადამიანმა თქვას, რომ ჩახვეული მაქვს და რას გადავიკიდე ილია მეორეს, მეგობრებო. ჩახვეული თუ დაწნული ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ერთი რამე მინდა გავიგო თქვენგან. როდესაც ადამიანი რამეს აცხადებს და ბოლომდე არ მიყავს საქმე, თქვენ რას ფიქრობთ? არ უნდა მიაწვეს მიზანს? თუ შუაგზაში უნდა დააგდოს და წავიდეს სხვაგანს ასე ირნოთ? მე ვფიქრობ პირადად, რომ თუკი ღმერთმა დამავალა საკითხი, ეს საკითხი ბოლომდე უნდა მივიტანო. მეგობრებო, ერთმა მკითხა, ქალბატონო თამარ, რა იცით, თამარ? რა იცით, რომ სულიწმინდის მიერ გაქვთ გამოცხადებებიო? მე მინდა გკითხოთ, ჩემო საყვარლებო, ჩემო ჭკვიანებო, ჩემო ჭკუასელებო. განა სულიწმინდის გარეშე ფოთოლი ჩამოვარდება ხიდან? ან ერთი ღერითმა მოგძვრება თავიდან? მეგობრებო, ძალიან სიღრმისეულად რომ დაფიქრდეთ, ყველაფერი სულიწმინდისგან ხდება. არავით არის ეშმაკი და არავით არის ბოროტი. ყველაფერს აკეთებს სულიწმინდა. მეგობრებო, გამოფხიზლდით. განა არ გითხარით, რომ სულიწმინდის გარეშე ფოთოლიც კი არ შეკრთება თქო? ეს ლექსში დავწერე, მაგრამ შეიძლება სიმღერა მოისმინეთ ამ ლექსის თქვენ და მაინც აზრი ვერ გამოვიტანეთ, თუმცა შეიძლება არც ერთის და არც მეორეს არც აგიკითხავთ და არც მოგისმენიათ. საყვარლებო, ჩემი ძუძუები თუ არ მოგწონთ, რა ვქნა, ასეთი ძუძუები მომცამე სულიწმინდა, გავუბრაზდე განა? ხომ არ უნდა გავუბრაზდე? ან რატო უნდა შემრცხვეს იმის, რაც სულიწმინდამ მომცა? ან რატო უნდა შემრცხვეს იმის, რომ სულიწმინდამ მიმაგზავნა ილიასთან, ჩემი შვილის ნათლიასთან და ჩემი შვილის ნათლიამ ჩემი შვილის ნახვა არც მოისურვა. მეგობრებო, საყვარლებო, დამცხარ გამახტევინოთ ეხლა მართლაც. მოდი მოვიხსნათ ეს კიკინები, ნაწნავები. კეთესია, ხო? თუ ჩემი შარავანდედი არ მოგწონთ, მაშინ სხვანაირად ვიზავ. მოვწევ ცოტა კამერას. საყურებიც ხომ არ გავიკეთო? საყვარლებო, რა საყვარლები ხართ? მომიხდება საყურები, ხომ არ გავიკეთო? ყვითელი. გავიკეთებ, ოღონდ თქვენ 2 წუთი უნდა დამეცადოთ. არა, 2 წუთი ბევრია, ალბათ 9.5 წუთი.
მალე მოვალ. მოვედი, მეგობრებო, იცით, მე სამკაულების კეთებაც დავიწყე და მარი შენმა გამოგზავნილმა ქვებმა ინსპირაცია მოახდინა ჩემზე. ლაზურიტი, არა, ლაზურინი, თუ ლაზურიტი, ხო? ლაზურიტი და მარგალიტი, მეგობრებო, ლაზურიტი ძალიან კარგი არის მეხუთე ჩაკრის გასაწმენდად. მოდი გავიპრანჭები თქვენს წინაშე. სარკე არ გაქვსო? მკითხეს, რა თქმა სარკე, აგერ არ არის ტელეფონი. ხო და მეგობრებო, არ ჩამიხვევია მეგობრებო, მე უბრალოდ ვაწვევი ჩემს მისიას. აბა, ეხლა ამ ხელა სატან ჯუელში ტყუილა ხوار ჩამოვიდოდი და თქვენს აზრებზე ხომ არ დავიწყებდი? ლაპარაკს ან მოქმედებას. არა მეგობრებო, მე ჩემი მისია მაქვს და იმას მივყვები. თუ მოგწონთ, თუ არ მოგწონთ, გაიარეთ, უბრალოდ გაიარეთ თქვენივე ნებართვით. ვერ ვიპოვე ნახრეთი. აი, ყვითელი, მიყვარს ყვითელი ფერი. აბა, ეხლა აქაც თუ შევავნახოთ. ვნახოთ. საწახვედი. რაჭველივით ვიზავ. რაჭველივით არა, რაჭველი ვარ და ესე ვიზავ. თუ სვანებმა იჩენ ესე. ბიჭო, რა ხდება? რატომ აბრაზებ? არა, მეტყობა რომ სამკაულებს არ ვატარებ ხშირად. ვერ ვიპოვე ჩემი ნახრეთი. აი, სადღაცა აქ არის, ხო? ოჩახ თამარ, კარგად შეაცურე. ხომ არ შეხორცდი. აუ. თქვენს გამოხედავთ როგორ ვიტანჯავ თავს. მხოლოდ თქვენს გამო მეგობრებო, მხოლოდ თქვენს გამო. აჰა. უყურეთ მეგობრებო. ძალიან ლამაზი. სამკაულები, ეს უხდება ძალიან მარგალიტები და როგორ გავაკეთე ხა, იცით მეგობრებო? უნი, ანი, რაღაცა დავწერე, დამავისყო, უნდა დავითვალო, ეხლა მოიცე როგორ იყო? ხო, ენი, ანენ, άνε, უნი, άνε, ხო, უნიონი და άνε, ხო. არ უნდა ეხლა მაგას ბევრი ფილოსოფია გავიკეთოთ ხელზე, აქეთ ხაფეს. ეს არ ვიცი, ეს ალბათ ფეხზე უნდა გავიკეთო, მაგრამ ულამაზესია მეგობრებო, ულამაზესი. ეს ალბათ ხელზე, აქეთ. არ მინდა ეხლა რა, არ ჩამედგა.
ხო, რას ლაპარაკობდი მეგობრებო, არც ესე არ მომწონს თმები და საერთოდაც ესე უნდა დავდგე. ისე უფრო ჯობია. რას ვლაპარაკობდი მეგობრებო და იმას ვლაპარაკობდი, რომ ილია მეორეს სანამ ილია მეორე მკვდარია და სანამ ილია მეორეს ცოცხლად გვისაღებენ, ფილოსოფია, სოფიაც შემოგვიერთა, ცოცხლად გვისაღებენ და სანამ საერთოდ ჩვენს სახელმწიფოს გვისაღებენ სახელმწიფოდ და მინდა გითხრათ, რომ 1992 წლის მერე სახელმწიფო ჩვენ აღარ გვყავს. ლეგიტიმური სახელმწიფო, სუვერენული და არც თავისუფალი სახელმწიფო ჩვენ აღარ გვყავს მეგობრებო, მაგრამ ჩვენ ხომ ვთამაშობთ, ყველაფერი თამაშია. ეხლა თქვენ რა გონიათ, რომ გავებმები ამ შევებმები ამ საკითხში? არა მეგობრებო, მე ხომ თამარი ვარ, ხო და თამარივით უნდა მოვიქცე. ხო მეგობრებო, აბა ქაჯივით ხომ არ მოვიქცევი. ვთამაშობთ, რახან თამაშია და დაწყებული გვაქვს თამაში ბოლომდე მივიყვანოთ. სად ბოლომდე თუ იცით, არ ვიცი სად არის ბოლო, მაგრამ დასაწყისი ვიცით, სადაც არის, სადღაც იქ. ხო, ჩვენ აქ ვართ და იქ დასასრულია, თუ დასასრული შეიძლება არც არასდროს არ ვიყოს, მაგრამ ვიფილოსოფოსოთ. მართალი ხარ სოფია, ვიფილოსოფოსოთ. მე ხომ მომენატრა ეს ფილოსოფოსობა. მოდი შევიხსნი ცოტა თან და თან, რომ მოსაწყენი არ გახდეს ეს ვიდეო. ვერ ვიხსნი ხომ დამეხმარებით. ესე უფრო ჯობია, რაც უფრო მეტი ქალურობა გამოჩნდება კადრში, მით უფრო აგრესია წამოვა ჩემი მაყურებლიდან, ქალებიდან, კაცებიდან კიდე მხოლოდ ასეთი კომენტარები, უგუნურუ, გურუც გავხდი მეგობრებო, თანაც უგუნუ. აბა, ესეა ცხოვრება, ხან ფილოსოფოსი ვარ, ხან უგუნურუ ვარ, ხან ქართველი ვარ, ხან რა ვიცი რა ვარ და ხანაც თამარი ვარ. ასია მეგობრებო თამაში. ერთგვარი როდია, თამაში მრავალფეროვანია. ხო? ხან მასწავლებელი ვარ და ხანაც თხა და გიგო. ხო, გიგო, ხანაც ისე მართლა მომენატრა, რა მომენატრა, იცით მეგობრებო? ვეფხისტყაოსნის განხილვა ხომ არ წავიკითხოთ ისევ ჯლუყონით, მაგრამ დღეს არ ვარ ხასიათზე. ხვალ გავაგრძელოთ ან ზეგ. თავარია ჩვენ შევედით უნიონში. ცუდად უფლის ხსენებამ მასე იცის შეისშალე უკვე გარეკე. გასაჭიმო ჭერო, გაიჭიმე, მოშორდი, გაიჭიმე. უკვე შევიშალე, როგორც მინდა ისე შევიშლები, შენ რა პრობლემა გჭირს, რამეში ვერ მეთანხმები. თუ ჩემი ძუძუები არ მოგწონს, მოდი აი ამას გავისწორებ ესე. გასაჭიმო ჭერო, ბარისოლი, გაიარე, სადაც ჭკვიანებს შეხვდები იქ გაჩერდი და იქ შეჩერდი. ხო, მე სულოც არ მედარდება, შენ აქ იქნები თუ სხვაგან. ხო და მეგობრებო, მე რომ შევიშალე ეგ რა, თქვენთვის ცუდი კი არ არის, თქვენთვის უკეთესია. ჭკვიანურად კი არ ვილაპარაკებ, აწი შეშლილად ვილაპარაკებ. უფრო კარგია. მე მგონი, ესე უფრო მომისმენს ხალხი. აბა, ჭკვიანურები არ ესმის ხალხს. არა. რატომ არ ესმის ჭკვიანურები ხალხს, მეგობრებო? პირველ რიგში.
პირველ რიგში კრიალოსანს დავიკავებ ხელში და დავიწყებ ტრიალს. პირველ რიგში იმიტომ არ ესმის ხალხს, რომ დააფალოსეს მათი ფალოსობანა და მათი თამაშობანა ზღვრებს გასცდა და ხალხმა ვეღარ გაიგო, რომელ ფალოსში გაიჭედა. მერე ამ ფალოსიდანაც ვერ გამოიყვანეს განა თუ ჩურიდან, ხო და როდესაც ღმერთმა იფიქრა, რა ვუმყო ამ ხალხს, გაჭედილ ხალხსო, მოიფიქრა ესეთი საინტერესო ფრაზა, რომელიც ძალიან ხშირად გავიმეორე ამ ბოლო დროს და ეხლას გავიმეორებ. შიგა გაქვთ და გარეთ ეძებთო, თქვა ქრისტემ. არ მოეწონა საზოგადოებას ეს რომ ვთქვი, რატომ არ მოეწონა საზოგადოებას ეს რომ ვთქვი თუ იცით? იმიტომ რომ არ უნდა რომ შიგ გქონდეს, მათ სურთ რომ გარეთ ეძებონ. არ უნდათ შიგნით ღმერთის ძებნა, მათ სურთ რომ გარეთ ეძებონ ქრისტეც, გარეთ ეძებონ მამაზე ციერიც, დედაზე ციერიც და თამარიც. ამიტომაც დაიარება გასაჭიმი ჭერი და მიწერს კომენტარებს, რომ შეიშალეო, თუმცა მას ეზარება ჩემი ვიდეოების მოსმენა. ჩემი ვიდეოები მას რომ მოსმენილი გქონდეს, ნამდვილად არ იტყოდა რომ შეიშალეო, მაგრამ რახან ასე სურს გასაჭიმ ჭერს, გაჭიმოს ჭერი, არაუშავს, ეგეთ ჭერსაც მივიღებთ. გაიარე, მისამართი შეგაშალა. ხო, უფრო ეგრე უნდა უთხრათ. პატარა კრიალოსანს დავიჭერის ძალიან დიდი იყო დამეზარა ლოცვები. ხო, რატომ არა დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და უფალო, რატომ არა? მოდი ჩვენთან იესო, რატომ არა? იმიტომ არა რომ მეგობრებო, ეხლა რომ ქრისტე მოვიდეს, რას ეტყვიან ილია მეორე მაცივარში რატო გვყავსო? ეხლა არ არის ქრისტეს მოსვლის დრო. ჯერ ილიას რო დამარხავენ, მერე შეუძლია ქრისტეს მოვიდეს, ეხლა ჯერ არ შეიძლება, მეგობრებო, სირცხვილია უბრალოდ. შეიძლება ქრისტეს ელოდებიან, რომ მაცივრიდან გააცოცხლოს, როგორც ლაზარე გააცოცხლა, არც ეგ არის გამორიცხული. კი ბატონო, არც ეგ არის გამორიცხული, ჩემო საყვარლებო. არც მე მაქვს მაგი საწინააღმდეგო რამე, აგერ უკვე მაცივრიდან კარგად დაიწყო ჭიკჭიკი ილია მეორემ და იქნებ მერე ქრისტემ რომ გამოაფხიზლოს და აღადგინოს, იქნებ მერე მართლა ძალიან კარგი პატრიარქი გახდეს საქართველოსთვის. რა იცით ღმერთო, ყველაფერი ხდება. ხო, უფლის ცუდად ხსენება მონეტა, რა ვახსენე უფალის ცუდად არ მიხსენებია უფალი. ეს თქვენ ახსენებთ უფალს ძალიან ცუდად, რომ იტყუებით, რომ დედამისი თურმე ღმერთმა რომ დააორსულა. არა მეგობრებო, ასეთი რამეები არ ხდება. გამოვიდეთ მაგ ზღაპრებიდან და შევიდეთ ახალ ზღაპრებში. ჩვენ ახლა გვჭირდება რეალური ფაქტები, მეგობრებო. ჩვენი გონება აღარ არის პირველი კლასელის და ბაღის დონეზე. ჩვენი გონება უკვე ძალიან განვითარდა. ადრე თუ კაცობრიობა ყრუდ და მუნჯად იყო, ახლა ხმა ამოიღო მან. რატომ ამოიღო ხმა კაცობრიობამ? ეს მეგობრებო საიდუმლოა. იმხელა საიდუმლოა, რომ ამას ჯერ თქვენი ტვინი ვერ ჩაწყდება. აი მე რომ იქ წიგნები მაქვს პადვალში დამალული, მერე გაგიცხადებთ მაგას, როცა გონს მოხვალთ. ხო, ჯერ ადრია ეს თქვენთვის, ჯერ პირველ კლასელები ხართ. რატომ გაქვს მასეთი ხმა?
იმაიმუნე სიბინძურეთი ალბათ და მაგიტომ გასაჭიმი ჭერი შენ რებს დაეძებ და რა მაიმუნებებს დაეძებ ხომ არ გონია რომ ბანანს მოგიტან ისევ ჩემო საყვარელო ვინ ხარ არ ვიცი მაგრამ მაინც საყვარელი ხარ რატომ მაქვს ასეთი ხმა როგორი ხმა მაქვს საყვარელო აბა ამიხსენი როგორი ხმა მაქვს მე ძალიან მომწონს ჩემი ხმა ცოტა დავვაშკაცდი ხო, არ მოგწონს? კარგად რომ ეხება შენს ყურებს ეს ხმა, თუ უკვე გაჭიმე ჭერი, ხო, კარგია რომ ფეხები არ გაჭიმე, თორემ ჭერს არაფერს დავეძებთ ჩვენ ჭერი. გვიყვარს აგერ ჩვენს გავჭიმეთ ჭერი. ხომ არ გეწყინებათ რომ ცხვირი მოვიხოცო? არა ხომ. კარგით, დიდი მადლობა რომ ჩემ პირდაპირ ეთერში ჩემს ცხვირის მოხოცას დაესწარით და იქით არ მიატრიალეთ თვალები. როგორ ხარ სიხარულო, ტარიელ სად ხარ დაკარგული გელოდები ამდენ ხანს? რა ქნაფთან დილმა? ან ფრიდონმა მომიკითხე? მე რომ წერილი გადმოგეცი. ვიცი ტარიელ რომ შენ მოგწონს ჩემი ხმა, მე ხომ ნესტანდარიჯანი ვარ. ხო, არა, შეიძლება კიდევაც ვიყო თინათინი, მერე რა, ორივე ერთია პრინციპში. ერთი ქაჯეთის მონასტერშია და ერთი ქაჯეთის მონასტერის გარეთ. ხო, ციხეში ბოდიშით შემეშალა. მართლა ეს ძმები ცუდა უნდა გადავიციო ლამაზად. მეგობრებო, მე დღეს კარგად ლაზღანდარობის ხასიათზე ვარ და შემიფასეთ ჩემი სამკაულები, როგორ მოგეწონათ ჩემი გაკეთებული სამკაულები. ხო. გავიგე ტარიელ რომ მოგწონს ჩემი ხმა, გავიგე, ცოტა ვიფლირტავებ ახლა თქვენთან, მომეწონა და რა ქვია, მომენატრა ფილტრაობა და ფლირტაობა. დაგბლოკო ჯობია თორე შენში ცუდი სულია, ეშმაკის მიმდევარი ხარ, მიდი გასაჭიმო ჭერო, მიდი გაუჭიმე მღვდლებს ჭერები, მათთან კარგი სუნი დგას, მიდი. ფულის სუნი დგას მათთან კი, მიდი. საყვარელო დამბლოკე. ხო, ეხლა მეგობრებო, მე არ მაქვს დღევანდელი თემა, არაფერი არ მაქვს, გარდა იმისა, რომ მეთქვა ის, რომ არ ჩამიხვეყია არაფერი, მეგობრებო, მე ვაწვევი ჩემს მიზანს, კლდეს ვერ გატეხავს ერთხელ და ორჯერ, ნათქვამი კლდეს სულ მუდამ გამუდმებით მიაწოდო ის სიხშირე, რომელიც სიხშირეც გატეხავს კლდეს. ვიცი, ტარიელ. ისე საინტერესოა ტურიელი რატომ წამომცდა ახლა იცით ტურიელი ვინ არის? იცით თუ არ იცით? ტურიელი არის ერთ-ერთი ანგელოზი მეგობრებო. გინდათ წავიკითხოთ ტურიელზე, რადგან გვესტუმრა, ტყუილად არ გვესტუმრებოდა. მოდი, ეხლავე მოვიტან. ტურიელზე წავიკითხოთ რა ხდება. კარგით? ჩავრთავ ტელეფონს და ეხლავე წავიკითხოთ ტურიელი ვინ არის და რა უნდა ჩვენ გვითხრას ტურიელმა. 1, 2, 3, 4, 5, 6. იცოდით, რომ თუ ტექნიკა გაწვალებთ და ნელა ირთვება, აუცილებლად უნდა დაიწყოთ თვლა, თორე ნერვები გაგიფუჭდებათ. თუ თვლას არ დაიწყებთ, მაშინ დაიწყეთ რამე ლექსის თქვა.
რატომ გაითიშა ტელეფონი, ხომ ჩართული იყო? ნეტა რა მოხდა? როგორც მახსოვს, ტურიელი არის ერთ-ერთი ანგელოზი, რომელიც კაცობრიობას ასწავლის დნობას, მეტალის გამომუშავებასა და დნობას, მისგან გამოყვანას სხვადასხვა ნივთებისა, მაგალითად როგორიც არის ხმალი, დანა, ხანჯალი, ფარი და ასე შემდეგ, მეგობრებო. სხვათა შორის, რატომ დავამახსოვრდა გეტყვით? თორელები არიან ისინი, ვინც თამარ მეფეს მიართმევენ ხმალს. ერთ დროს, როდესაც თორელებმა ხმალი გამიკეთეს და ეს ხმალი მერე შევარდნაძემ რაისას აჩუქა, ის ხმალი ხელში რომ ეჭირა, მე რო ვიქნევდი ბრძოლებში, ეგეც გამახსენდა, მაგრამ ამას თქვენ ვერ გაიგებთ, ჯერ პატარები ხართ. მოდი გავიგოთ თუ რას ნიშნავს ტურელი და ვინ არის ტურელი. კარგით? კარგით. პომადა არ წამისვია, მეგობრებო. არ არის საჭირო ეხლა პომადა. ტუჩსაცხი ხო, გავიგე. ვინ არის ტურელი? ChatGPT შეგიძლია მითხრა ვინ არის ტურელი? დაველოდოთ. რატომ უნდები ამდენ ხანს? ინტერნეტი არა აქვს და იმიტომ. ნანაწერს საინტერესო თემებზე საუბრობთ. დიახ, მე ყოველთვის. ეხლა დაიწყება მთელი შემოდინება. იცით რომ დღეს ხვალ, უფრო სწორად უკვე დღეს მზისა და მთვარის შეერთება ხდება? მზის დაბნელება, დიახ, ძალიან სერიოზული მზის დაბნელება, ცეცხლოვანი მზის დაბნელება სატურნი გადადის ვერძში და ვერძში 9000 წელი არ ყოფილა ეს კონსტელაცია, რომელი კონსტელაციაც ახლა იწყება დაერხა სასწავს, რომელიც ძველი წესებით მოძრაობდა, ახალი წესები შემოდის. დიახ. ხვალ მთვარე მერწყულშია და ზეგ თევზებში. კარგია. შეიძლება ცოტა ტურელი ადამიანის გვარს ისტორიით ვიგონ ტურელი, ვინ არის ტურელი? მადლობა ტარიელ, მადლობა კომპლიმენტებისთვის, მიყვარს კომპლიმენტები, რატომაც არა. შენ ისეთი გულღრძო არ ხარ, როგორც გაჭიმული კედელი. თუ გასაჭიმი კედელი. წეღან, რომ დაიბოღმა. რეებს ლაპარაკობ, ChatGPT სულ აურია, სულ გადაირია. ტურელი ნიშნავს, ყველაზე ხშირად ნიშნავს პერსონას ავთანდილ
ტურელს, გმირს, შოთა რუსთაველის ეპოქიდან. აი ახლა ეს ხომ საცემია. არა, ChatGPT შენ ვერ მიშველი ვერაფერს ვიცი. წადი აქედან მომშობი. ნახოთ ახლა ტურელი. არ უნდა მეგობრებო, ავიღებ ჩემს ნათარგმ ენოქის ციკლს და იქ ჩავიჭრიტოთ. ციგნი ენოქისაი. მიუხედავად იმისა, რომ ენოქს ენოქი ქვია, მაინც ენოქი დაერქვა, არაუშავს. მეგობრებო, ძეკაცისა ენოქის წიგნში არ გაინტერესებთ რა წერია? აი, გეყოფა. და რამდენი შემოსულია. პირველი ნაწილი. დავიწყოთ კითხვა ენოქის წიგნის. მეთვალყურენი. აი ესენი არიან მეთვალყურენი. ახლა წავიკითხოთ ყველა სახეს და გვარს ჩაიმახსოვრეთ, ჩაიწერეთ, ოკეი? პირველი ნაწილი, თავი პირველი. ენოქის კურთხევის სიტყვები, რომლითაც მან დალოცა რჩეულები და მართალნი, რომლებიც იქ იქნებიან უბედურების დღეს, როდესაც ყველა ბოროტი და უღირსი განდევნილი იქნება. უპასუხა ენოქმა და თქვა, მართალმა კაცმა, რომელსაც აუხილა თვალები ღმერთმა, რომ მას ზეცაში წმინდა ხილვა ჰქონოდა, ის მეანგელოზებმა მანახეს და მათგან გავიგე ყველაფერი და შევიცანი ის, რაც ვნახე, მაგრამ არა ამ თაობისთვის, არამედ მომავალი შორეული თაობისთვის. რჩეულთა შესახებ ვესაუბრე წმინდასა და დიდ სამყაროს ღმერთს, რომელიც გამოვა თავისი საცხოვრებლიდან. და იქიდან ამოვა სინას მთაზე და იქ გამოჩნდება თავის ლაშქართან ერთად და ზეციდან გამოჩნდება თავისი დიდებული ძალით. სინას მთა, მეგობრებო, მინდა გითხრათ, არის ჯვრის მონასტერი. აი იქ არის სინას მთა. სხვაგან არსად არ არის სინას მთა. იცოდეთ ეს ჩემგან ინკლუზიურად. და შეეშინდება ყველას და მეთვალყურენი, ანუ მცველები შეძრწუნდებიან და დიდი შიშისა და ძრწოლა შეიპყრობს მათ დედამიწის კიდეებამდე. მაღალი მთები რყევას დაიწყებენ და მაღალი გორაკები დაეშვებიან, ჩამოიღვინთებიან როგორც ფიჭვის თაფლი ცეცხლისგან. ეს დრო, როცა მოვა, მოხდება ის, მეგობრებო, ქვაზე არ დარჩება ოქრისფერო ამბობს. მიწა ჩაიძირება და ყველაფერი, რაც მიწაზეა, დაიღუპება და აღსრულდება სამართალი, განკითხვა, ყველაფერზე და ყველა მართალზე. მაგრამ ის მშვიდობას მოუტანს მართალთ და დაიცავს რჩეულთ და მადლი იქნება მათზე. ისინი ყველანი ღვთის იქნებიან და იქნებიან წარმატებულნი და ისინი უკურთხეულნი იქნებიან და ღვთის შუქი, ანუ ნათელი, იბრწყინებს მათზე. და ხედავ, ის მოდის უამრავ წმინდანთან ერთად, რათა აღსრულდეს მთაზე განაჩენი, გაანადგუროს ბოროტნი და განსაჯოს ყოველნი ხორციელნი, ყოველივე იმის გამო, რაც შემცოდელებმა და უღმერთოებმა მის წინააღმდეგ წამოიწყეს და გააკეთეს. აბა, მღვდლებო, გამოფხიზლდით, სანამ არ დაგვიანდა ტყუილებში რო ყავთ ხალხი გამოჭედილი. თავი მეორე, პირველი მუხლი. მე
ვაკვირდებოდი ყველაფერს, რაც ხდება ცაში, თუ როგორ ანათებს სინათლე, რომელიც არ იცვლის მიმართულებას, თუ როგორ ამოდიან და ჩადიან ისინი თანამიმდევრობით, თითოეული თავის დროს და არ არღვევენ თავიანთ კანონებს. აჰა, შეხედეთ დედამიწას და აღიქვით ყველაფერი, რაც მასზე ხდება, პირველად უკანასკნელამდე და დარწმუნდით, რომ ღმერთის ყველა ქმნილება სწორად ააშკარავებს საკუთარ თავს. შეხედეთ ზაფხულს და ზამთარს, თუ როგორ ამ მთელი დედამიწა წყლით სავსე და ღრუბლები და ცვარი და წვიმა მოფენილია მასზე. თავი მესამე. ვაკვირდებოდი და ვხედავდი ყველა ხეს, თუ როგორ გამოიყურებოდნენ ისინი, თითქოს გამხმარნი იყვნენ და ყველა ფოთოლი დაცვენოდათ, გარდა იმ 12 ხისა, რომელსაც ფოთლები ჯერ არ დასცვენოდათ. არამედ 2-3 წელი ელოდებოდნენ ახალი ფოთლების ამოსვლას. სავარაუდოდ ეს საუბარია წიწვოვან ხეებზე. და კვლავაც ვაკვირდებოდით ზაფხულის დღეებს, თუ როგორ სავარაუდოდ, მაგრამ ეს ფოთოლი არ აქვს, წიწვოვან ხეს ფოთოლი არ აქვს, ამიტომ სავარაუდოდ კიდევ სხვა ხეები არიან, რომელიც ჯერ არ გაცვენილან ფოთლებისგან. და კვლავაც ვაკვირდებოდი ზაფხულის დღეებს, თუ როგორ დგას მზე მის ზემოთ, ანუ დედამიწაზე. თქვენ კი ეძებთ გრილ ადგილს, თავშესაფარს და ჩრდილს მზის ცხუნვარებისაგან და მიწაც კი იწვის მხურვალებისგან. თქვენ კი არ შეგიძლიათ ნაბიჯის გადადგმა არც მიწაზე, არც კედელზე, არც კლდეზე, ქვაზე ამ სიცხის გამო. ხედავთ, მეგობრო, რას ხედავს ჩვენი ენოქი, ბაბუა ენოქი. ხვალად ახალი წელია, ბედნიერად, სიხარულით, სიყვარულით, მშვიდობიანად გაგვითენდეს ყველას. მაგარი გოგო ხართ ამან, გაკოცეთ ყველას. ახალ წელს გილოცავთ, მეგობრებო, ხვალ სერიოზულად მნიშვნელოვანი დღეა. ხვალიდან იწყება, მარტო ახალი წელი კი არა. ხვალიდან იწყება ახალი ერა. ვუყურებდი, როგორ იფარავდნენ ხეები მწვანე ფოთლებს და ნაყოფს გამოსცემდნენ ხეებს. ნაყოფს გამოცემენ ხეებს. ფოთლებს და ნაყოფს გამოსცემენ. აქ შეცდომაა რაღაც. ვუყურებდი, როგორ იფარავდნენ ხეები მწვანე ფოთლებს და ნაყოფს გამოსცემდნენ ხეები. აჰა, შეუსწოროთ. და თქვენ აქცევთ დიდ ყურადღებას ყველაფერს და ხვდებოდით და თქვენ აქცევდით დიდ ყურადღებას ყველაფერს და ხვდებოდით, რომ ყოველი თქვენთვის შექმნა შემოქმედმა, ვინც მარადიულად ცხოვრობს, როგორც მის ნამუშევრებია, მის წინაშე ყოველ ახალ წელს და ყველა მისი საქმე ემსახურება მას და არ იცვლება თვითნებურად, არამედ როგორც ღმერთმა დააწესა, ისე ხდება ყველაფერი. როგორც ახალ წელსო, აჰა, დაემთხვა ახალი წელი. და შემდეგ და შეხედეთ, თუ როგორ ერთობლივად ასრულებენ ზღვები და მდინარეები ერთად ყოველ დროს თავიანთ საქმეს. მაგრამ თქვენ არ დაითმინეთ და არ ახასრულეთ უფლის კანონი, არამედ დაარღვიეთ იგი და თქვენი ამპარტავნული მკრეხელური სიტყვებით უწმინდური პირით შებელწეთ მისი სიდიადე. თქვენ გულგრილო მშვიდობას ვერ იპოვით. და ამის გამო თქვენ დაწყევლეთ, თქვენი დღეები და წლები თქვენი ცხოვრებისა დაიღუპება. მარადიული წყევლა ძლიერი იქნება და წყალობას ვერ იპოვით. ნეტა ვინ დაწყევლა ღმერთი. მკრეხელური სიტყვებით უწმინდური პირით შებელწეთ მისი სიდიადე. ვისეუბნება ნეტა, მე ხომ არა. და ამის გამო თქვენ დაწყევლად თქვენი დღეები და წლები თქვენი ცხოვრებისა დაიღუპა. მარადიული წყევლა ძლიერი იქნება და წყალობას ვერ იპოვით. იმ დღეებში თქვენ დაკარგავთ სიმშვიდეს, რათა მარადიულად დაწყევლოთ ყველა მართალი და ისინი სამუდამოდ დაგწყევლიან თქვენ როგორც ცოდვილებთან ერთად. ხოლო რჩეულებს ექნებათ სინათლე, სიხარული და მშვიდობა და ისინი დაიმკვიდრებენ მიწას.
თქვენ კი ბოროტნო და წყევლილი იქნებით. ასევე მაშინ სიბრძნე მიენიჭებათ რჩეულებს და ყველა იცოცხლებს და აღარ შესწოდავს აღარც უყურადღებობისა და აღარც ამპარტავნობის გამო, არამედ თავმდაბლები იქნებიან ისინი, რომლებსაც ექნებათ სიბრძნე, რომ ხელმეორედ აღარ ცოდონ. და ისინი არ დაისჯებიან, სანამ ცოცხლობენ, არც ჭირით და რისხვით მოკვდებიან, არამედ იქნებიან დღეგრძელნი, ისინი დაბერდებიან მშვიდობით და მათი ბედნიერების წლები იქნება მრავალი მარადიული ნეტარებაში და მშვიდობაში მთელი მათი ცხოვრება. ყოჩაღენო, ძალიან მომწონხარ, როგორ კარგად გვაშინებ და როგორ კარგად გვარიგებ. ენოკ, შენ საუკეთესო მამა ხარ, ბაბუა უფრო სწორედ. და ეს მოხდა იმ დღეებში, როცა ადამიანთა შვილები გამრავლდნენ. ეს მეორე ნაწილია უკვე თავი მე-6. შეეძინათ მათ მშვენიერი და სათუთი ასულები. ადამიანთა შვილები გამრავლდნენ და სათუთი და მშვენიერი ასულები შეეძინათ. და დაინახეს ისინი ანგელოზებმა ზეცის ძებმა. ისურვეს ისინი და უთხრეს ერთმანეთს, ჩვენ ავირჩიოთ ცოლები კაცსა შვილებიდან და შვილები ვშობოთ ჩვენთვის. ცუც? უყურე რა მოსდომებიათ ამ ანგელოზებს. ხედავთ, როგორი ასულები ვყოფილვართ ჩვენ კაცთა მოდგმისა. და სემიაზამ მათმა მთავარმა უთხრა მათ. მეშინია, რომ თქვენ არ მოინდომებთ ამ საქმის აღსრულებას და შემდეგ მე მარტოს მომიწევს ამ ცოდვის საზღვაურის გადახდა. მაშინ ყველამ ერთხმად უპასუხა მას და უთხრეს, მოდით, ყველამ დავიფიცოთ და წყევლით შევკრათ ერთმანეთთან, რომ არ დავთმოთ ეს გეგმა, ოღონდ სისრულეში მოვიყვანოთ. მაშინ ყველამ ერთად დაიფიცა და პირობა დადო, რომ არ დაარღვევდნენ ფიცს, მაგრამ იმ დროს სულ 200-ნი იყვნენ. და ჩამოვიდნენ არდისზე, მეგობრებო, არდისზე, ქართული სახელია. ეს არის ჰერმონის მთის მწვერვალი. ჰერმონის მთის მწვერვალი უნდა იყოს აუცილებლად რაჭაში. მე ასე ვფიქრობ. და უწოდეს მას მთა ჰერმონი, რამე თუ ფიცით დაიწყებდნენ ერთმანეთთან. და ეს არის იმავე მთავრების სახელები: სემიაზა, მათი მთავარი ურუკიბარუმელ. ჩაიწერეთ, მეგობრებო, ამისთვის დავიწყეთ კითხვა. სემიაზა, მათი მთავარი ურუკიბარუმელ. ჩაიწერეთ. აკიბელ, ტამიელ, ჰამუელ, დანიელ, ეზეკიელ, ზარაქუელ, აზეელ, არმერსტ, ბეთლაარ, ანაენი, ზაქები, სამსევეელ, სართაელ, ტურელ, ტურელმა მოგვიყვანა ჩვენ აქ რო იცოდეთ. იომიაელ, არუზიელ. ესენი არიან მთავრები 200 ანგელოზთაგან. 200 ანგელოზის მთავრები და ყველა დანარჩენები მათთან ერთად იყო. მეგობრებო, მივადექით მნიშვნელოვან საკითხს. მათი მთავარი ურუკიბარუმელ, აკიბეელ, ტამიელ, ჰამუელ, დანიელ, ეზეკიელ, სარაქუელ, აზეელ, არმერსტ, ბეთრაალ, ანაენი, ზაქებე, სამსევეელ, სართაელ, ტურელ, იომაელ, არუზიელ. მე სხვა სახელები მახსოვს სხვათა შორის.
ხო, აქ არის კიდე ჩამოთვლილი. ესე იგი, ესენი მთავრები არიან მეგობრებო, რომლებიც მოინდომებენ მშვენიერ და სათუთ ასულებზე დაქორწინებას. აი ახლა მითხარით, რა დააშავეს ადამიანებმა, როცა ანგელოზები მოინდომებენ მათზე დაქორწინებას და ღმერთი ამისათვის დასჯის მათ. ტვინჩლუნგი ღმერთია ეთყობა რა. და მოიყვანეს ცოლები და თითოეულმა აირჩია ერთი თავისთვის და დაიწყეს მათთან შესვლა და მათთან შერევა. ასწავლეს მათ მაგია და შელოცვები და გააცნეს ფესვებისა და ხეების ჭრა. და ისინი დაორსულდნენ და შეეძინათ დიდი გიგანტები, რომელთა სიგრძე 3000 წყრთა იყო. წყრთა ეს არ არის? მე მგონი 3000 წყრთა. რომლებიც შთანთქავდნენ კაცთა მთელ შემოსავალს, იქამდე ვიდრე ადამიანებს აღარ შეეძლოთ მათი კვება. მაშინ გიგანტები აღდგნენ ხალხის წინააღმდეგ, დაიწყეს მათი ჭამაც და ჭამდნენ ყველაფერს და სვავდნენ სისხლს, ფრინველებისა და მხეცებისა და თევზისა და რაც კი მოძრაობს. მაშინ დაიწყო დედამიწამ მოთქმა უსამართლობაზე. და თავი მერვე აზაელმა ასწავლა ხალხს დამზადება ხმლების და დანების. ეს აზაელი ყოფილა და არა ტურელი. მაგრამ ტურელმა ასწავლა, მე მგონი, ახლა მივალთ მანდაც. ხმლების და დანების და ფარებისა და აბჯრისა და ასწავლა მათ იმის დანახვა, რაც იყო მათ უკან და ასწავლა მათ ხელოვნება, სამაჯურებისა და სამკაულების. მეგობრებო, აზაელს უსწავლებია ჩვენთვის ეს და ხედავ როგორ გამომადგა, გამახსენდა. სამკაულებისა და მაკიაჟის გამოყენება. აი აქ მაკიაჟი, მეგობრებო, დამიწუნეს. მაკიაჟი თანამედროვე სიტყვა და არ უნდა ეწეროსო და მოდი საცხი ჩავწეროთ, საცხი. მაგრამ რას გაიგებს კაცი? აცნობდა პატიოსან ქვებსა და საღებავებს და დედამიწის ყველა მეტალს. აზაელ, შენ მე ძალიან ბევრი რამე მასწავლე როგორც ჩანს, იმიტომ რომ დავეძებ დღესაც კი ქვებს და ამ პატიოსან ქვებს და სამკაულებს და გაჩნდა დიდი უპატივცემულობა და სიძვა და შესწოდეს და მათი ყველა გზა შეირყვნა. აზაელმა ასწავლა ეს და უცბად სიძვა გაჩნდა. ესე იგი, პატიოსან ქვებს არ აქვთ კარგი გავლენა ჩვენზე. ამაზერეკი კი ასწავლიდა მაგიას და ფესვების მოჭრას. არმეროზი ასწავლიდა მაგიის გამოყენებას. ბარაქელი ასწავლიდა ცის ნათობებს. კოკებელი მათ შორის მოიცადე? ბარაქელი, ბარაქაო რო იტყვიან, ხო? ბარაქა მოგწევს, ბარაქელი მანდეთან. კოკებელი მათ ნიშნებსა და თემელის ასწავლიდა ვარსკვლავთა ხილვას. თემელი ასწავლიდა ვარსკვლავთა კოკებელი მათ ნიშნებს და თემელი ასწავლიდა ვარსკვლავთა ხილვას და ასრუდელი ასწავლიდა მთვარის მსვლელობას. დავიმახსოვროთ ბიჭო ეს სახელები, დაგჭირდება ეხლა მალე. კოკებელი. შეიძლება მეგობრებო როგორი რამეა წინახე თარგმანი და ისევ თარგმანი. ამ თარგმანში ეს სახელები ოდნავ დამახინჯდა. შესაძლებელია, არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ ქართულიდან ითარგმნა ეთიოპიურიდან ითარგმნა, შემდეგ სხვა ენაზე და მივიდა გერმანულ
გერმანულ ენასთან და ისევ გადმოითარგმნა ქართულ ენაზე. მე 100% დარწმუნებული ვარ, ეს ენოქი იყო ქართველი და ქართულ ენაზე წერდა. 100%-ით. არც 1% ეჭვი არ მეპარება. და როცა ადამიანები იღუპებოდნენ, აყვირდნენ ისე, რომ მათი ხმა აღწევდა ცის კიდებამდე. საინტერესო რა არის იცით? ენოქს აღწერილი აქვს ზუსტად როგორ არის დედამიწა განლაგებული და სულ სხვანაირად არის განლაგებული, ვიდრე ჩვენ დღეს გვიხსნიან. ხო, ეს ანგელოზებმა ასწავლეს მათ და აბა ის რომელი ანგელოზები იყვნენ მაინტერესებს. თავი მეცხრე. შემდეგ მიქაელმა, გაბრიელმა, სურიელმა და ურიელმა გადმოიხედეს ზეციდან და დაინახეს მთელი სისხლი. ჭიდა ჩამოიხედეს ესე და აინახეს მთელი სისხლი, რომელიც დაიღვარა დედამიწას და ყველა უსამართლობა რაც ხდებოდა დედამიწაზე. უფსა, გავახსენდით როგორც იქნა ღმერთებს და მათ ერთმანეთში თქვეს, მათი, კერძოდ ხალხის ძახილის ხმა ცარიელი მიწიდან ცის კარიბჭემდე აღწევდა. ცის კარიბჭემდე. ცამდე კი არა, კარიბჭემდე. და თქვენ მოგმართავთ. ო, ზეცის წმინდანო, ადამიანთა სულები გლოვობენ და ამბობენ, მოგმადლეთ სამართალი უზენაესთან. და მათ უთხრეს თავიანთ ბატონ მეფეს, უფალთა უფალო, ღმერთების ღმერთო, მეფეთა მეფეო, შენი დიდებული ტახტი არის მსოფლიოს ყველა საგვარეულოში და შენი წმინდა დიდებული სახელი მსოფლიოს ყველა თაობაში. უხრა, დიდებული ბატონთა მეფეა. კურთხეული და დიდებული ხარ, შენ ყველაფერის შექმენი და ყველაფერის ბატონი ხარ. შენთვის ყველაფერი გაშიშვლებული და ცხადდება შენს წინაშე. შენ კი ხედავ ყველაფერს და არაფერია დამალული შენთვის. ბიჭო, თუ არაფერია დამალული შენთვის, აბა რაღაც აკივლებ ამ ადამიანებს. მას, რა გააკეთა აზაზელმა, რომ როგორც ასწავლა დედამიწაზე არსებული ყოველგვარი ბოროტება და გაუღბხილა ზეციური საიდუმლოებების სამყაროს. და სემიაზამ, რომელსაც შენ მიანიჭე, ძალაუფლება მმართველი ყოფილიყო მისი თანამზრახველების, გაუმხილა მათ შელოცვები. ეს იახვე ღმერთს მაგონებს. ახლა გადმოტრიალდა ყველაფერი, მეგობრებო. ეს მიქაელიც და ეს გაბრიელიც, ეს სურიელიც და ეს ურიელიც ცოტა ვერ არიან თავის ჭკუაზე რა. ასწავლესო, გესმის? ასწავლესო. რატო არ უნდა ესწავლებინათ, აბა რისთვის სჭირდებოდათ ადამიანები, გამაგებინეთ ხალხო. აი დავხურავ ახლა რა. აი ხა განვიხილოთ რა. ასწავლეს. ადამიანები არ იყვნენ დამნაშავეები. ადამიანები შექმნეს, მერე მიუჩინეს მმართველები, რომლებმაც შეაცდინეს ეს ადამიანები და მერე აზაზელი, ურიელი და აზაზელი კი არა, მიქაელი და გაბრიელი თუ ვინ არიან ესენი? სურიელი, გაბრიელი, მიქაელი, ურიელი. ღმერთს ეუბნებიან, რომ ასწავლესო იმათმაო, ამათო. რაღაცეებიო. არ უნდა ესწავლებინათ? თქვენ რას ფიქრობთ? აბა რისთვის სჭირდებოდათ, რისთვის შექმნეს ნეტა ადამიანები? არ გაინტერესებთ? ადამიანთა მოდგმა გამრავლდაო ამბობს, ხო? ენოქი. ეს მმართველები ვინც იყვნენ 200-თაგანი. ანუ ეს ანუნაკები ვინც იყვნენ 200-თაგანი. მმართველები იყვნენ. და შეუყვარდათ მაგის დედავატირა ეს ქალები რა და ასწავლეს, რატო არ უნდა ესწავლებინათ? იცით რა არის, მეგობრებო, საინტერესო ის არის, რომ აქ რომელია ხა ბოროტი? მიქაელი, გაბრიელი, ეს ურიელი თუ სურიელი და ვიღაცა თუ ესენი, რომელმაც გვასწავლეს ჩვენ. ცნობიერება რომ მოგვცეს.
გასაგებია რომ მე ჩვენი შვილები ხო, ანუ ჩვენი და მათი შვილები გიგანტები დაიბადნენ, მაგრამ რა ჩვენი ბრალი იყო ახლა გამაგებინე, მითხარი? კი, გასაგებია რომ ღმერთმა უთხრა რომ არ შეერთდეთო, მაგრამ ნახე ვერე რა საუბრება. მოდი გავაგზავნოთ. და თქვენ მოგმართავთ, ო ზეცის წმინდანო, ადამიანთა სულები გლოვობენ და ხო ეს წავიკითხე. ასწავლაო, ხო? უთხარით, ასწავლაო. და ერთად მოვიდნენ კაცთა ასულებთან და მათთან დაწვნენ. აჰა, საიდან მოდის სექსზე გართულება. შეიბილწეს თავები და გამოავლინეს ეს ცოდვები. ბიჭო, ეხლა უყურე დაუკვირდით კარგად რა. ეხლა თუ საყეში არ ვულაწუნა მიქაელს და გაბრიელს და კიდე ვინებიო, სურიელი და ურიელი. მოდით აქ ერთი მოდით აქ დასხედით აქ და მომისმინეთ რა. ჩვენ რო შევქმენით, ახლა ველაპარაკები იმათ, ჩვენ რო შეგვქმენით და დაგვიყენეთ მცველები. აგერ ეუბნებით რომ შებილწეს თავებიო. ჩვენ ესე იგი რა ხა ჩვენთან დაწვნენ, შეიბილწეს ამით თავები. მაშინ რა ბილწი რაღაც შეგიქმნია? წადი იმ შენ ღმერთთან და გადაეცი, რომ აი მაგ შენ ღმერთმა ბილწი რო შეგვქმნა ჩვენ. გაგვასუფთავოს რა. რას ქვია ბილწ შეიბილწეთ თავები? თქვენ შეიბილწეთ თავები ჩვენთან? აბა მაშინ რაღაცა შევქმენით. ვინმე მგთხოვათ რომ შევქმენითო? ვინმე მგთხოვათ რომ მე შევქმენი და თანაც ბილწი შევქმენიო? თქვენ ალაოთ ხო არა გაქვთ ყველას მაგ ზეცაში, ჰა? გავუბრაზეთ ახლა ჩვენ შექმნენად. ეგრე ხო არ არის, ბიჭო, შექმნეს და თანაც შეიბილწეს თავები. დააყენეს მცველები ჩვენთვის. საწყალ ტიპები, წარმით გაუმრავლდით და ბილწები გაუმრავლდით? რატო ქმნი ბილწს? რანაირი ღმერთი ხარ? მოდი, წავიკითხო. მაგრამ ქალებმა გააჩინეს გიგანტები, რის შედეგადაც მთელი დედამიწა სისხლითა და უსამართლობით აივსო. და ახლა კი აჰა გამოყოფილი სულების ტირილი და გოდება ზეცის კარიბჭემდე აღწევს და მათი კვნესა აწვება ზეცას. ისინი ვერ იხსენებენ თავს იმ უსამართლობის, იხსნიან თავს იმ უსამართლობისგან, რაც დედამიწაზე ხდება. სად იყავით თქვენ, ბიჭო, ეს მოდგნენ აქა და გაბრიელი, მიქაელი, სურიელი და ურიელი პჭობენ აქ, რომ რაღაც დედამიწაზე სად იყავით აქამდე? სად ბანაობდით, რას აკეთებდით? ჩვენ რო შეგვქმენით და დააწესეთ ის ვიღაცა მცველები. შენ რატო არ მიცავდი ერთი მითხარ სად იყავი? ჩვენ თუ ბილწები ვართ, მაშინ თვითონ ჩვენზე უარესები გამოდენ. ჩვენზე უარესები გამოდენ, მაგრამ საცოდავი ეს ბილწები შექმნეს და მერეთან შვილები გაჩენ. ვერ არიან, შიგა აქვს ყველას რამე მგონი რა. მე მგონი კი ეგრე თქვა ქრისტემ, შიგა გაქვს და გარეთ ეძებთ რა. და ახლა კი აჰა გამოყოფილი ხო? თქვენ კი იცოდით ყველაფერი, სანამ ეს მოხდებოდა და თქვენ იცოდით ეს და მათი საქმეები და მაინც არ გველაპარაკებოდით, რა ვუყოთ ახლა მათ? ვინ თქვენ, კაცო? ვის ელაპარაკება? ალბათ იმ მცველებს. თავი მიათე. მაშინ თქვა უზენაესმა, დიდმა და წმინდამ. ეს ილია მეორე გამოვიდა მეორე რა, დიდი და წმინდა რა, ხალხს რო არ უყურებს თავის შექმნილი რაღაც როგორ თქვა? ბილწებს, თავის შექმნილი ბილწებს არც უყურებს ზეთ. ვინცად როგორ არის და უცბად გახდა ახლა დიდი და წმინდა. და გაუგზავნა არსიალალური ლამექის ძეს და უთხრა. უთხარი მას ჩემი სახელით დაიმალე და განუცხადე მას მოსალოდნელი აღსასრულის შესახებ. რადგან მთელი დედამიწა დაიღუპება, წყალდიდობა მოახლოვდება მთელ დედამიწაზე და დაიღუპება ყველაფერი, რაც მასზედაა. შენი დედავატირე
ჯერ შექმენი ბილწები, მერე ის უნარო მცველები დაუყენე, რომელიც აცდენენ ადამიანებს, ეხლა უნდა მოკლა. ეს რანაირი ღმერთია, გამაგებინეთ რა. თანაც დიდი და წმინდაო, გესმის? უწმინდესო და უნეტარესო. როგორც შენ უწმინდესი და უნეტარესი ხარ, ისე არის ეს ალბათ დიდი და წმინდა. ახლა კი ასწავლე მას, რათა გაიქცეს და მისი შთამომავალი დარჩეს მთელ დედამიწაზე. What the fuck is going on here, huh? ანუ ესე იგი, თან აგზავნის დედამიწა უნდა დაიყვეს და მათი შთამომავალი გაიქცეს და სადღაც შეიმალოსო, იქ გადარჩეს გადასარჩენოთო და დანარჩენებიო. და კვლავ უთხრა უფალმა რუფაელს. შეუკარი აზაზელს ხელფეხი და დაასვენე იგი სიბნელეში. გაუკეთე ხვრელი უდაბნოში, რომელიც დუდაელშია და ჩასვი მასში. ხვრელი გაუკეთეო. ანუ გამოქვაბული გაუკეთეო, გესმის? და მასში ჩასვიო, გესმის? გესმით რა ხდება ახლა? სად დამალუნან ესენი აზე ხარ? კუკუ მალობანოს რო გვეთამაშებიან, გამოვათრიოთ ყურებით ერთი აქ. გამოდით ყველანი, გამოდით. აგერ თამარი ბრძანებს. აბა ერთი არ შეგისრულებიათ. გადავაპროგრამებ ყველაფერს. და დააყარე მასზე უხეში და ბასრი ქვები და დაფარე იგი სიბნელით, რათა იქ დარჩეს სამუდამოდ და დაუფარე მას სახე, რათა ვერ შეძლო სინათლის დანახვა. რასასტიკი ღმერთია აზე ხარ? მოკალი ბარემ რას წანსტანი. და არა ეთყობა არ კვდებოდნენ. და განკითხვის დიდ დღეს ჩააგდონ ცეცხლის ტბაში. რა მაგარი ღმერთი ხარ შენ შემოგევლე, ბიჭო, რა მაგარი ტიპი. და განკურნე დედამიწა, რომელიც ანგელოზებმა გააფუჭეს. რა მაგარი ანგელოზები ყოფილან. ბიჭო, აგერ ვხედავ ჩვენ მთელ რიგით ომში არიან ეს ღმერთები და ანგელოზები და ჩვენ კიდე მათ გადარჩენას მოველით. არა, უყურეთ იმ ფილმს რა, უყურეთ ეგვიპტის ღმერთებს, უყურეთ აუცილებლად. აუცილებლად ნახეთ ვინ არჩენს დედამიწას მერე, რომელი ღმერთი. რა ღმერთი, ის ღმერთი და ის რამზე. კარგად უყურეთ ვინ გადაარჩენს დედამიწას. ხო, და განკურნე, რომელიც ანგელოზებმა გააფუჭეს და გამოაცხადეს დედამიწის განკურნება, გამოაცხადე დედამიწის განკურნება, რომ მე განვკურნავ მას და არ დაიღუპება ადამიანთა ყველა ძე. იმ საიდუმლოებით განდობისთვის, რაც მეთვალყურეებმა გაანდეს და ასწავლეს მათ ვაჟებს, არ დაიღუპება ყველაო. მარტო ისინიო, ვინც მე ამოვირჩევა, აგერ გადმოვალაგებ. და მთელი დედამიწა გაფუჭდა აზაზელის საქმეების სწავლებით. მას მიეწერა ყველა ცოდვა. მაგრამ სხვებიც დაიღუპნენ. რა მაგარია. და უთხრა გაბრიელს ღმერთმა, გამოდით ნაბუშევრების გარყვნილებისა და მეძავეების წინააღმდეგ და განადგურეთ მეძავეების და მეთვალყურეების შვილები. ადამიანთა შორის. გამოიყვანეთ შემდგომი ისინი და გაუშვით, რათა გაანადგურონ ერთმანეთი, ვინაიდან დიდხანს სიცოცხლე მათ არ ექნებათ. შენი ღმერთობის რა ვთქვი მე, შენზე უფრო მაგარი ღმერთი მე ვყოფილ ვარ აგერ. მე ვზრუნავ აგერ მთელ ბოროტებზეც და კეთილებზეც და შენ რა გაგიხდა ესეთი, რა დიდი და წმინდა ხარ, რომ ვერ გადაარჩინო ისე რომ არ მოკლა. და ყველანი შეგევედრებიან, მაგრამ მათი მამები ვერაფერს მიიღებენ მათთან დაკავშირებით. მათთვის თუმცა მარადიული სიცოცხლის იმედი აქვთ და სჯერათ იმისა, რომ თითოეული მათგანი 500 წელი იცოცხლებს. და თუ უთხრა ღმერთმა მიქაელს,
და უთხრა ღმერთმა მიქაელს მიუტანე ეს ამბავი სემიაზას და მათ თანამოაზრეებს რომლებიც გასახრწნელად შეუერთდნენ ქალებს მთელი მათი უწმინდურებით ფუ ეს ადამიანები ფუ რა მოდგმა გაუჩენი ვართ ღმერთსკენ რა სასაცილოა ხო აი ძალიან სასაცილოა რა სატირალია ძალიან სატირალია რო იცოდეთ ძალიან მაგარი სატირალია ესე იგი ღმერთმა შეგუქმნა ეს აზიზღრები რაღაცა მოზილა ეს ტალახი და ანგელოზები და ნეტარ ისთვის შექმნა არ გაინტერესებთ მე ძალიან მაინტერესებს ერთი რომ მოვა ღმერთი უნდა ვკითხო ან რას მქმნიდი და ან რას მბილწავდი თქო ხო როცა ყველა მისი ვაჟი დახოცეს მოიცა სად ვართ და უთხრა ღმერთმა მიქაელს მიუტანე ეს ამბავი სემიაზას და მის თანამოაზრეებს რომლებიც გასახრწნელად შეუერთდნენ ქალებს მთელი მათი უწმინდურებით როცა ყველა მისი ვაჟი დახოცავს ერთმანეთს და დაინახავენ რომ მათი საყვარელი ადამიანები დაიღუპებიან შებოჭე ისინი მიწის ბორცვების 70 თაობის განმავლობაში მათი განკითხვის დღემდე და მათი აღსრულების დღემდე სანამ არ იქნება უკანასკნელი სამსჯავრო სამარადშამოთ 70 თაობა 70 თაობა იცით თქვენ მეგობრებო რომ 70 თაობა ადამიანის მერე 70 თაობა გადავითვალოთ ადამიანის მერე აბა თუ მე რამდენი თავია ეხლა გაჩენილი თაობა იმ დღეებში ისინი მათ წაიყვანენ ცეცხლის უფსკვლში ტანჯვაში და საპყრობილეში იქნებიან ისინი ჩაკეტილი სამუდამოდ და როცა დაიწყება მაშინვე დაიღუპება მათთან ერთად საყოველთაოდ ისინი ერთად იქნებიან შეკრული თაობების ბოლომდე და გაანადგურე ყველა ვნებიანი სული და მეთვალყურეთა შვილები რადგან ისინი ცუდად ებყრობოდნენ ხალხს ვნებიანებო მღვდლებო აბა თქვენ იცით თქვენ რომ პირი ამაყროლებინეთ თქვენ მოგეკითხებათ ეს მე კი არა და გაანადგურეთ ყველა ვნებიანი სული გაანადგურეთო გესმის სად თავისუფალი ნება რა თავისუფალი ნება მონახარ და მონადარჩიო გეუბნება ეს ღმერთი გაანადგურე ყოველგვარი ძალადობა დედამისის პირისაგან და ყოველგვარი ბოროტის საქმე დასრულდება გააჩნდება სიმართლისა და სამართლიანობის მცენარე და მოქმედება კურთხევას მოიტანს სამართლიანობა და სამართლიანი სამუდამოდ დაინგრევა მოიცა სამართლიანობა და სამართალი სამუდამოდ დაინგრევა აქ შეცდომაა დაინგრება არა დაინგრევა ვერ გავიგე თუ რა სამართლიანობა სამართალი თუ დაინგრევა რაღა დარჩება გაჩნდება სიმართლისა და სამართლიანობის მცენარე და მოქმედება კურთხევას მოიტანს სამართლიანობა და სამართალი სამუდამოდ დაინერგება უკაცრავად არც ერთი შეცდომა არ ყოფილა მე წავიკითხე არასწორად დაინერგება კი არა Enrique, არ შემცირდა ჩემო კარგო, მე ყვითელი ფერი ჩამიწვი მიყვარს. დაინერგება, უკაცრავად მეგობრებო, აქ უნდა წავშალო, თორე არა. და ამის შემდგომ თავდაბლად ყველა მართალი თაყვანს სემს სამართლიანობას და იცხოვრებს მანამ სანამ არ გააჩენენ 1000 შვილს. და მთელი მათი ახალგაზრდობის დღეები და მათი შაბათებიო მშვიდობით იქნება დასრულებული. ეს იახვე ღმერთია, всё, დაესო წერტილი. შარბათზე ლაპარაკობს. მონებათ რო შექმნა ადამიანები. შენთან მაქვს მე პრობლემა. ჩამოდი ერთი აქ. აქ ჩამოდი შენ. ჩამოდი ერთი აქ. სასიამოვნო ხეები, მცენარეები და ვაზი დაირგვება ვაზზე. დარგული ვაზი ნაყოფს უხვად მოიტანს და ყოველი თესლიდან, რომელიც მასშია, დათესლილი 10,000 გამოიღებს. ხოლო ზეთისხილის ერთი საზომი 10 საწნახელზეც მოიტანს. და შენ
გაწმინდა დედამიწა ყოველგვარი ძალადობისაგან, ყოველგვარი უსამართლობისაგან და ყოველგვარი ცოდვისაგან და ყოველგვარი უღმრთობისაგან და ყოველგვარი უწმინდობისაგან და რაც ხდება დედამიწაზე, რათა გააქრო ისინი მიწიდან. ბიჭო, საკითხავი რა არის და საკვირველი იცი? ეს ეუბნება, რომ გაწმინდა ყოველგვარი უსამართლობისგანო და ჩააკეტავს ყველა იმ ბოროტ იმას, რა ქვია, ანგელოს თუ დაცემულ ანგელოს გამოამწყდევს მეორედ მოსვლამდე და მაინც ხდება ეს უსამართლობები, ხალხო, ვნახოთ აბა რა. და ყოველი ძე ადამიანთა გამრავლდება და ყველა ხალხი თაყვანს მცემს და მაქებს და ყველა მაქებს. გესმის, იახვე. თაყვანს მცემს ყველა და მაქებს. მე მგონი იახვე მაგარი უცნაური ტიპი ღმერთია რა. სულ დიდება უნდა და სულ თაყვანისცემა უნდა მას. ვინც მე პატივს მცემს მეთაყვანოს. ოხ, იახვე, ჩამოდი ერთი აგელოდები რა. და დედამიწა იქნება სუფთა, ყველა გახრწნილისაგან და ყოველგვარი ცოდვისაგან და ყოველგვარი საშცელისაგან და ყოველგვარი ტანჯვისაგან და მე აღარასოდეს გამოვგზავნი მათ წყლულებს თაობიდან თაობას სამარაჯამოდ. მაგრამ ფეხზე კიდი ხარო რა. აღარ გამოვგზავნი, მაგრამ აი როდის მან ჩამოვალო თქვენი დარდეთო. და იმ დღეებში გავხსნი ზეციურ კურთხევის საწყობებს, რათა მიიღონ ისინი დედამიწაზე ადამიანთა შვილებმა მათი საქმეებისთვის და გარჯისთვის. მშვიდობა და სიმართლე გაერთიანდება სოფლიოს ყველა დღეებში და დედამიწის ყველა ოჯახში. ნეტა საწავიდა ეს მშვიდობა და რა ხდება? ღმერთო, ეს ბოდა ნეტა. ესენი ხომ მოიშორე თავიდან და მშვიდობა უნდა დამკვიდრეს ეს წესით და რა ვიცი, აბა საწავიდა ეს მშვიდობა. მესამე ნაწილი, თავი მე-12 და სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა, ენოქი დაფარულში იყო და კაციშვილმა არ იცოდა სად იყო დამალული. ენოქ, რა კუკუმალობანას გვეთამაშები. ან სადაფარებდა თავს, ან რა მოუვიდა მას. და მთელი მისი შემოქმედებით საქმიანობა იყო წმინდანებთან და მეთვალყურეებთან, მისი სიცოცხლის განმავლობაში, ესე იგი, ენოქი დაცემულ ანგელოზებთან ერთად მოქმედებს. და მე ენოქი მხოლოდ ვადიდებდი დიდ უფალს და სამყაროს მეფეს. როცა მეთვალყურეებმა დამიძახეს, მე ენოქ მწიგნობას და მითხრეს. ენოქ, სიმართლის დამწერო, წადი და მოუტანე ამბავიც ის მეთვალყურეებს, რომლებმაც წადი და მოუტანე ამბავიც ის მეთვალყურეებს. არა, წადი და მიუტანე, შეცდომა. ხედავ რა კარგია, თან ვასწორებ. ცის მეთვალყურეებს, რომლებაც მიატოვეს მაღალი ცა და წმიდა მარადიული ადგილი, გაიხსნენ ქალებით, როგორც კაცთა შვილები აკეთებენ, მოიყვანეს ცოლები და სრულიად შეირყვნენ მიწაზე. აჰა, ესე იგი, ენოქი ეხლა ამ დაცემულ ანგელოზებთან კი არა, სხვა ანგელოზებთან არის კიდე, გესმით? იმიტომ რომ იმათ მიუტანი ამბავიო, ვინც შერყვნესო. მათ არ ექნებათ მშვიდობა დედამიწაზე და არ სოდვათა მიტევება. რადგან არ მიეცემათ უფლება გაიხარონ თავიანთი შვილებით. ისინი იხილავენ საყვარელი ადამიანების მკვლელობას. ხედავთ, იახვე ღმერთია, გეუბნებით პირდაპირ. მათი შვილების დაღუპვის გამო იტირებენ და მარადიულად ითხოვენ შენდობას, მაგრამ ისინი ვერ მოიპოვებენ ვერც წყალობას და ვერც მშვიდობას. ტრამპი გამახსენდაო, ხო, ზო. დათესლილი არასწორიო, ხო, ენრიკე, აბა რა უქნათ, რა ჩავწეროთ მაგისმაგივრად. მართალი ხარო, სამართლიანი, ცნობიერი ამბობს. ვინა ენოქიო? ენოქი ჩემო კარგო, ჩვენი დიდი ბაბუა, ნოეს ბაბუა.
დავი მეცამეტე წავიდა ენოქი და უთხრა აზაზელს მშვიდობა არ გექნება სასტიკი განაჩენი არის შენზე გამოტანილი თქვენ შესაკვეთ მე მგონი ერთი ფილმი უნდა გადავიყოთ ამაზე ჰოლივუდის თქვენს შესაკვეთ ის არის სხვათა შორის ენოქის ფილმი ენოქზე გამოსულია ფილმი სხვათა შორის ჰოლივუდში ბოდიში პირველი ხდება ხო, მოდი თავი მეცამეტეზე დავასრულოთ ახლა მეგობრებო და მერე გავაგრძელოთ რა, თუ არა და თქვენ გააგრძელეთ. სახში რო გიქნებათ ეს წიგნი გააგრძელეთ. მე ვთარგმნე ლევან პეტრიაშვილმა გამოსცა. ხო და რაღაც შეცდომები ხომ ნახე კიდე და იმ შეცდომებს ჩავასწორებ. თან და თან თვალი გვეხილება თან და თან რომ იახვე ცოტა ვერ არის ჩემსავით ველოდები ამიახვე ჩამოვიდეს ერთი რა ზელოდება ჩემი ეშინია თუ რა ხდება იმისი არ იყოს ილია მეორეს რომ შეეშინა ჩემი და არ შემიშვეს და მე დიმიტრიმ რომ გადმომხედა იქიდან გარაჟის თავიდან გარაჟია თუ საწყობი თუ მეთვალყურეების გარაჟი თუ საძინებელი თუ რა ვიცი ზალა თუ რაც გინდა ის დაარქვით მაინტერესებს ისე სხვათა შორის შენთვის ღმერთის არსებობა მოსული თემაა და როგორია ისო მიმოზა ჩემო საყვარელო მიმოზა არ გაგიგია ჩვენი ქრისტეს შესახებ აი ეს არის ჩემი ღმერთი არანაირი იახვე და იხვები მე მინდა ღმერთი კაცის ძე ხო ღმერთი იცით როგორია უშიშარია ყველა სამართალი რაც კი არსებობს იცავს უსამართლობას ამხელს ჯვარზე ადის არ ეშინია არც უშიშროების ხალხის არც ტყვის არც სიკვდილის არც სემის არც საგიჟეთის არაფრის არ ეშინია მას ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ღმერთში არის ის რომ ის ვაჟკაცურად ღვთიურად ამხელს უსამართლობას განა არიცით რა გააკეთა იესო ქრისტემ აბა თქვენ ფარისეველნო როდესაც შედიხართ ეკლესიაში და გხვდებათ ისევ ვაჭრობა ეკლესიაში როგორი ქრისტიანები ხართ რომ მიცუნცულდებით და იყიდით ხოლმე სანთელს ან ხატს ან წიგნს ან რამე სხვას რა კარგი ქრისტიანები ხართ თქვენ ხომ ფარისეველი ქრისტიანები ხართ კაიაფას მოდგმა ხო და მეც გეკაიფებით თქვენ სხვანაირად ვერ გაიგებთ თქვენ კაიაფა უფრო გევასებათ კაიაფას ტყუილა კაიაფა არ ქვია ის გაიფობდა დიახ იახვე არის აბრაამის ღმერთი იმ დროის ოლიგარქი დიახ სამართლიანი ცნობიერი დიახ ესია სამწუხაროდ რაც არ უნდა სამწუხარო იყოს მეგობრებო ასეა იახვე ბლატაობს გავაბლატავებ მე მაგას მოვიდეს აქ მოვიდეს ერთი აქ დავისვენოთ ახლა მეგობრებო დღე მეშვიდე ღმერთმა დაისვენა შარბათი დღე დააწესა ახლა ამ დღეს გადაითვალეთო რამდენი ოქრო უნდა ჩამაბაროთო და ათვლევინა და ათვლევინა შაბათ დღეს შარბათ ოქრო აი ხედავთ მეგობრებო როგორ მეძინება უკვე მომთქნარებს ან თვალი მეცა აბა მითხარით ერთ ბოლო კითხვასაც უპასუხებ და მერე წავალ იესოს ცხოვრება გააყალბეს დიახ გააყალბეს ამას მალე ყველა გაიგებს ხვალიდან უკვე ყველა გაიგებს ხვალიდან დაიწყება დღე როცა სინათლე შემოვა სიბნელეში ამენ
ამინ. ამენით. ასე რომ ჩემო კარგებო, გაფრთხილდით, აწი დაიწყება უამრავი ცვლილება, კოშკის დანგრევა და ახალის აგება. დამიბერძნენ ხელები, დრო თავისას აკეთებს მეგობრებო. წავედი. არა, ვერც ჩემო რა დამიბერძნენ, ახალგაზრდა ვარ. ნახეთ რა ახალგაზრდა ვარ. ძალიან ახალგაზრდა ვარ. გჯერათ თქვენ რომ 40 წლის ვარ? არა, თქვენ არ დაიჯერებთ რომ 40 წლის. შორინამ რაღაც დაწერა, ვერ გავიგე ოღონდ. ეხლა მეც მას 2 ვარ. ვერ გავიგე რას ნიშნავს შორე. წავით დავწექი მეძინება, შვილებო. გაგოცეთ ბევრი.